მოგესალმებით, ტაროს სამყარო. მოგესალმებით. გაშლა ასეთ. რას ფიქრობს ეხლა ჩვენზე? ჩაიფიქრეთ კონკრეტული ადამიანი. რას ფიქრობს ეხლა ჩვენზე? თუ ვახსენდებით ჩვენ, თუ ვახსენდებით ჩვენ ეხლა, თუ ვახსენდებით ჩვენ პირველი პოზიცია, თუ ვახსენდებით ჩვენ მეორე პოზიცია. ესე იგი, თუ ვახსენდებით ჩვენ პირველი პოზიცია, ყვითელი კვარცი, თუ ვახსენდებით ჩვენ მეორე პოზიცია, იასამნისფერი ამეთვისტო. პირველი პოზიცია, ვინც ჩაიფიქრა, თუ ვახსენდებით ჩვენ. ვახსენდებით ჩვენ და ჩვენთან დარჩა რაღაც გასარკვევი, იმიტომ რომ ფაქტიურად პირველ პოზიციას რაღაც კონფლიქტური სიტუაცია აქვს და გვიყურებს როგორც ისეთ აი ძლიერ ქალს, გადაწყვეტილებას რო იღებს და ეგრევე რო ჭრის, ანუ ვახსენდებით, ოღონდ ცოტა კონფლიქტური სიტუაციით. ეხლა მეორე პოზიცია ვინც ჩაიფიქრა, თუ ვახსენდებით მას. ვახსენდებით მას, როცა რჩება მარტო და როცა არის როგორც მედიტაციაში, აი ისე ვახსენდებით და არის დაჭრილი, ვახსენდებით, იმიტომ რომ იცის, რომ რაღაც მიუღწეველი სიტუაცია, არ ვიცი რატომ, ესე ფიქრობს, რომ ჩვენ არ გვინდა ის. ეხლა ვეკითხები რუნებს, ნახეთ. პირველი პოზიცია, ვინც ჩაიფიქრა, თუ ახსენდება, რუნებმა მითხრან. კიო, ნახეთ, ახსენდება ალგის, ნიშნავს დიახ, ამინ, ანუ ყველა ვარიანტში დადებითი და მეორე პოზიცია ვინც ჩაიფიქრა, რუნები. აურიო კარგად და ამოვიღოთ რუნა, მეორე პოზიცია. არ ახსენდება, უფრო სწორად შეიძლება ახსენდება, მაგრამ ეხა რაღაც ცუდ სიტუაციაში, ანუ რაღაცა ან ავადმყოფური სიტუაცია აქვს, ან რაღაც ნეგატივი აქვს, ან რაღაცა ნაუტის, ანუ ნეგატიური რუნაა. რა ვიცი. აი ესე გამოვიდა ეს გაშლა. ვახსენდებით, როგორც ჩანს. ზოგს ისე, ზოგს ასე, მაგრამ ხო ვახსენდებით, მთავარი ეს არის.